ისეთი ტიპები ვართ, მოკლედ ჩვენთან თამაში არავის არ უხარია რა. შეიძლება თამაშები მოგვიგონ, მაგრამ აი ხა საფრანგეთს ვეთამაშებოდით მაშინ რომელი წელი იყო 2021 იყო მე მგონი. საფრანგეთს ვეთამაშებოდით და თამაში რო დამთავრდა, იმათი გუნდელი იძახდა, რომ მოგვიგეს თამაში რა და ერთმანეთს ეუბნებოდნენ აი ხელის ჩამორთმების ბოლო ის რო არის მომენტი, მანდ ეუბნებოდა ერთი და ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშე რომ აუ ისეთი დალეწილი ვარ, რომ აღარ მინდაო, გამიყვანეთო აქედან. ეგ არის ჩვენი ის, რომ აი მაგ ხასიათით შეიძლება შენზე ჯანზე იყოს ტიპი, დიდიც იყოს, მაგრამ ისე ასკდები და ისე ტვინს უჭამ ამას შენი იმით, რომ შენ და უკვე ეგ არის შენი მთავარი სიძლიერე რა. მურტალი ტიპები ვართ რა. აი ხასიათი ოღონდ ხასიათის გარეშე ეგ არ იქნებოდა ეგრე რა. ის სუბიექტური აზრია, რომ ეს თავგანწირვა რაც არის, როგორც მინიმუმ მაგარია რა. ანუ ჩემთვის ესე რო ვთქვათ, მაგარი პონტია რა. ეგეთი თავგანწირვა რო შეგვიძლია. ეხა შენ ისე იღიმი განცდა მაგ რომ სიამაყის განცდი მაგისგან. ხო რა, მეამაყება რა, ხასიათის სიძლიერის ისინი ზოგადად მეამაყება, მარტო ჩემში კი არა, ეხა მე ჩემ თავზე როგორ შეიძლება ეგ. ზოგადად ქართველები რო ვიცი რომ უფრო ხასიათიანი ტიპები ვართ ვიდრე სხვები, აი მაგაში უკვე წინ ვართ რა. იქ არის ეხა სხვა რაღაცეები, რაშიც შეიძლება იქ ხასი ყველაფერს ხო ორი მხარე აქვს ცხოვრებაში აბსოლუტურად. ყველა მედალს ორი მხარე. ხო, უნივერსალური არაფერი არ არსებობს. შეიძლება იმ ხასიათს რაღაცა ცუდი მხარეც აქვს, მაგრამ მირჩევნია ის ცუდი მხარე იყოს დავთმობ, ანუ თმობ მივდივარ მაგ კომპრომისზე, ხასიათი მირჩევნია რა. კაცმანის სხვა პოდკასტს წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანია Homeri.